სკანად მოგეცემა 10 წელი უკვე ონზება იმართება ვიკრიბები ჟურნალისტები ასმედის წარმომადგენლები შოუ ბიზნესის წარმომადგენლები და რაც ასეთი სლოგანიც კი გაჩნდა ჩვენი ამ შეხვედრების ქვია ჟურნალისტები ჟურნალისტებისთვის ამას შეშეგულია ერთმანეთზე გავაკეთოთ სიუჟეტები ერთმანეთს იულოცოთ ერთმანეთს ასე ვთქვათ დაველაპარაკოთ და ეს თავისუფალი საღამოა ამერიკის დამოუკიდებლობის დღის ეგიდით და ნუ ცნობილი ამბობენ რომ ხა თავისუფალი პრესა დემოკრატიული პრესა ამერიკიდან წამოვიდა და რა თქმაც ეს დღე ავირჩიეთ ასე მოხდა მეათე წელი უკვე ეს ამბავი ტარდება Yeah.
ნაცის და წრიგეს ძვარ შიდი გუსე მონებს მეორე ვინ მოახდინა 1983 წელს თავისუფლების ხანდაკების გაუშინარება ჭერბისი რეიტინგი ერთი კომპეტენტობა გაუშინარა ხანდაკება გაქრა ვითომ გაქრა ვითომ გაქრა დაგი მეხლა ეს უკვე ზედმეტად რეალისტი კარგი ერთი ერთი მასშტაბები რეიტინგის წინააღმდეგ თქვენ უკვე რაღაცა ჩაგორჩით და მესამე და გადამწყვეტი კითხვა რობერ კრიში ცეკვა და მაიკლ ჯექსონი თავისუფლების ხანდაკებაზე ბლეკ ორ ვაიტ ბლეკ ორ ვაიტ